მას ჟამსაშინა, ვითარცა გარდახდა შაბათი იგი, მარიამ მაგდალინელმან და მარიამ იაკობისმან და სალომე იყიდეს ნელსაცხებელი, რათა მოვიდენ და სცხონ მას. დანიად განთიაცა მას ერთშაბათისასა, მოვიდეს საფლავსა მასზე და მერმეცა აღმოსვლასა მზისასა და იტყოდეს ურთიერთარს, ვინ გარდაგვიკოროს ჩვენ ლოდი იგი კარისა მისგან საფლავისა. და მიხედეს და იხილეს რამე თუ გარდაგორებული ლოდი იგი, რომელი იყო დიდ ფრიად და შერავიდეს საფლავსა მას, იხილეს ჭაბუკი მჯდომარე მარჯვენივ კერძო, შემოსილი სამოსლითა სპეტაკითა და განკრთეს. ხოლო მან ჰქვია მათ, ნუ განკრთებით, იესოს ეძიებთ ნაზარეველსა ჯვარცმულსა, აღსდგა არა არს აქა. აჰა ადგილი სადა დასდვეს იგი, არამედ წარვედით და უთხრათ მოწაფეთა მისთა და პეტრეს, ვითარმედ აჰა ეგერა წინა გიძღვის თქვენ გალილეას, მუნიხილოთ იგი ვითარცა გრქვა თქვენ და ამათ ვითარცა ესმა ესე, გამოვიდეს და ივრტოდეს მიერ საფლავით რამე თუ შეძრწუნებულ იყვნენ და დაკვირვებულ და არა არავის უთხრეს რამე თუ ეშინოდა. დიდება შენდა უფალო, დიდება შენდა. იწყალე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა აღხოცე უშვილოება ჩემი უფროის, გამბალე მე უშვილოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე და მე თუ უშვილოება ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის, შენ ხოლოსა შესორი და ბოროტი შენ წინაშე ყავ რათა გამართლდეს შენ წინაშე სითე შენ წინაშე ყოველი. ცოდვა.